პოსტერებს რაც შეეხება, ეს უნდა იყოს Google-დან აღებული. აი, მე მაგალითად აგვიღებ აი ამას. აი, ამას დავაკოპირებთ და ჩავსვამთ აი პირველ პოსტერში. შემდეგ მეორე პოსტერსაც დავაკოპირებთ. აუცილებლად უნდა გადავადიდოთ ფოტო იმისთვის, რომ მისი URL ჩავინიშნოთ. აი, მოსავთ, აი გადით და ისევ წერთ აი აქ. მესამე პოსტერშიც ასევე აუცილებლად პოსტერები უნდა დავათვალიეროთ, რომ სხვა საიტის სახელწოდება არ ეწეროს იქ. ამას არ აწერია, ეს უბრალოდ მის სახელწოდებაა. და ვსვამთ აი აქ. აი აქაც ისე, შემდეგ მეოთხე პოსტერიც, აი პოსტერი. გავადიდოთ. გაცრავთ, ინტერნეტი მიზიდავს. აი თავსავთ აი აქ ტრეილერს. ტრეილერს მოვუყვებით და ჩემთან ერთად გააკეთეთ. აი ვაკოპირებთ მის სახელწოდებას, წერთ აქ და ვაწერთ. ტრეილერ ინგლისურად. აი ამ თამაშის ტრეილერი ავიღოთ მაგალითად აი ეს. აი ამას. აი ამას ვშლით. დავწერთ V და დახრილი ხაზი. ამას ვაკოპირებთ და ვსვამთ ტრეილერში. აი სულ ეს იყო აქ თქვენთან მემბერებს გამოგიგდებთ კოდს, კოდს ჩაწერთ და მისცემთ გამოქვეყნებას. ამის შემდეგ თქვენი სიახლე გაიგზავნება ადმინ პანელს, სადაც შეამოწმებენ მოდერატორები და სადაც შეამოწმებს ადმინისტრაცია და გამოქვეყნებს საიტზე. თუ ის სიახლე ვარგა. სულ ეს იყო, მადლობთ ყურადღებისთვის.